Ucrainis mkhardam cer rezoluțiis proiectan dakavshirebit kartuli ochneba da opoziția ver shetakhda martveli partiis mier shedgenil sabolo dokumentshi ruseti da misi agresia artsa da anakhsenebi rats opoziciis mtavari motkhovna iqo. Shesabamisat deputatebi rezoluciis proiekts ar daetankhnen dokumenti ki dges parlamentshi ver daregistrirda. Opozicia atskhadebs rom dges dilis shekhvedrisas tsarmodgenil versiashi ruseti shesakheb chanatseri iqo tumtsa mogvianebit teksti sheitsvala. Deputatebi ar gamoritskhaven რომ ოპოზიციამ პარლამენტში ალტერნატიული რეზოლუციის პროექტი დაარეგისტრიროს. Როგორც ჩანს, მიიღეს მითითება, მე სხვანაირად ამას ვერ ვხსნი, იმიტომ რომ არაფერი კონკრეტული არგუმენტები არ მომისმენია ქართული ოცნებისგან და ის ტექსტიც კი, რომელიც დილით იყო წარმოდგენილი, ისიც კი შეიცვალა. ოპოზიციის მხრიდან იყო მოთხოვნილი უფრო მკაცრი ფორმულირებები. Magalitat, Rusetis Federacis, Rose Hasgasma, Rasat Nahautrom rezoluția și Hasgasmuli Araris. Ești abicatualistin ebuli Ariho, Ekshi, Im Ekshi Romelic, Reis, Asat Kot Armuat Gine, Sabulot Kartul Mautsneba, Diah, Vadasture, Rusetis Federacis, Samhedro Agresia, Marsenie Buli Araris. Amitom, ce să vă mulțumesc, Chuen, Hana inițiator, Berwick Nevit, am rezoluții, sta Chuen Galab Zerab, Celuba, Sarari Gamuric, Holirom, opoziția, alternativului rezoluției, proiecte, da, registrirosi. Pe tahme, vă mulțumesc, Mokta, imis Gamu, Rom, Katul Osnevac, Armoad Ginal. Tau da prive versia, Romlis, Gamu, Jobese, Variante, Gutres, Kanhirulita, wow, tau da prive versia, Armoad Ginal. Amas, Agar Mokta, Sașoleba, Vicot, Hana inițiator, Hana inițiator, Gamu, Irica. შესაძლებელია დავა ინიცირო ცალკე, შესაძლებელია კომიტეტზე მოვითხო ოცულების შეტანა ამ ტექსში, ასე რომ სხვადასხვა ვერსიებია. Მოგვეცით დრო, რომ შევჯერდეთ. Რეზოლუციის ტექსტში, რომელიც ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა, პარლამენტი გამოხატავს ღრმა შეშფოთებას უკრაინაში შესაძლო სამხედრო ესკალაციის გამო და გმობს ყოველგვარ განზრახვას, რომელიც სუვერენული სახელმწიფოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ შეიძლება იყოს მიმართული. Პარლამენტი აცხადებს, რომ ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანება არის სახელმწიფოს სუვერენული უფლება და სამხედრო პოლიტიკური არგუმენტებით ამ უფლების შეზღუდვის ყოველგვარი მცდელობა კატეგორიულად მიუღებელია. Ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ოპოზიციის შენიშვნების ნაწილი ტექსტში გაითვალისწინეს, ამიტომ იმედოვნებენ, რომ საგაზაფხულო სესიაზე რეზოლუციას ოპოზიციონერი დეპუტატების მხარდაჭერა ექნება. იმის გამო, რომ სამწუხაროდ ხარეთა პოზიციების ამგვარად იქ რაღაც დეტალებზეა საუბარი, მხოლოდ სიტყვებზეა საუბარი და ამგვარად შეჯერება ვერ მოხერხდა, ბუნებრივია ჩვენ, ჩვენი ფრაქცია და ჩვენი ფრაქციის წარმომადგენლები, საგარეო კომიტეტიდან საგარეო გუნდის წარმომადგენლები დააინიცირებენ იმ ტექსტს, რომელსაც ახლა მე თქვენ და საზოგადოებას გაგაცნობთ. საქართველოს პარლამენტის რეზოლუცია ასეთი ფორმის იქნება უკრაინაში შესაძლო სამხედრო ესკალაციის შესახებ. საქართველოს პარლამენტი გამოხატავს ღრმა შეშფოთებას უკრაინაში შესაძლო სამხედრო ესკალაციის გამო და გმობს ყოველგვარ განზრახვას, რომელიც სუვერენული სახელმწიფოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ შეიძლება იყოს მიმართული. უკრაინაში ომის არ დაშვება უნდა იყოს საერთაშორისო თანამეგობრობის უმთავრესი საზრუნავი. Სოლიდარობას უცხადებს მეგობარ უკრაინელ ხალხს, რომელსაც ყოველგვარი შესაძლო სამხედრო ესკალაციით მძიმე ზიანი შეიძლება მიადგეს. ერთი წამით ყველა სიტყვა, ყველა ფრაზა გამომდინარეობს საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან. Dațlilia rezoluția mtlianat. Am așa și-am trăuit arvambut. Provocațiul ritoric izgan.